წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის ხელშეწყობით საქართველოში უგზო-უკვლოდ გაუჩინარებულ პირთა ოჯახების ხუთი კომიტეტი შეიქმნა, რომლის მიზანიც დაკარგულთა შესახებ საზოგადოების ცნობიერების ამაღლება და მათი სახელის უკვდავყოფა, ასევე სხვადასხვა ტიპის ღონისძიებების ორგანიზება. ამავე კომიტეტის ორგანიზებით დღეს ვერხვების დასახლებაში უგზო-უკვლოდ დაკარგულთა სახელზე ხეები დარგეს, რომელსაც მხარი წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტთან ერთად გორის მერიამაც დაუჭირა. ღონისძიებაში მონაწილეობდნენ საკრებულოს დეპუტატები და ადგილობრივი ხელისუფლების სხვა წარმომადგენლები. დღეს ჩატარდა გამწვანების აქცია, რომელიც ეძღვნებოდა უგზო-უკვლოდ დაკარგულებს. მათი ოჯახის წევრებიც შეიკრიბნენ აქ, ერთმანეთს უზიარებენ იმ დიდ გულის ტკივილს, რაც მათ ოჯახებს გააჩნიათ. ჩვენ გორის მერიამ გამოყავით ადგილი, სადაც ხდება ეს გამწვანება და დაპატიჟებულები არიან თქვენც და ყველა ის ადამიანები, ვინც ამ აქციასთან დაკავშირებით მონაწილეობას მიიღებენ. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ის ადამიანებმა, ოჯახის წევრები დაკარგეს. საქართველოს მასშტაბით 2000 ადამიანი ითვლება უგზო-უკვლოდ დაკარგულად. ეს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის მასშტაბიდან გამომდინარე ცოტა არ არის. და მნიშვნელოვანია თავისთავად. 90-იანი წლებისა და 2008 წლის კონფლიქტების შედეგად უგზო-უკვლოდ გაუჩინარებული ადამიანების სახელზე ჩვენ დღეს აქ ხეებს ვრგავთ. ეს ინიციატივა ეკუთვნის წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის მიერ ჩამოყალიბებულ ოჯახთა კომიტეტს და ჩვენ წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტმა მხარი დაუჭირეთ ამ იდეის განხორციელებას. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხატო გორის მერიას, გორისა და ატენის ეპარქიას და ასევე ჩვენ პარტნიორ არასამთავრობო ორგანიზაციას ნაბიჯი მომავლისკენ, რადგან ისინიც მხარში დაუდგნენ ოჯახებს უბრალოდ აი ამ ღონისძიების განხორციელებაში. მყავს უგზო-უკვლოდ გაუჩინარებული შვილი, უგზო-უკვლოდ დაკარგულთა სახელით ვრგავთ ხეებს მათი სახელით, რომ ყველა უგზო-უკვლოდ დაკარგული ოჯახის წევრები მონაწილეობას ვიღებთ, რომ ეს ხეები დავრგოთ მათი სახელით. უგზო-უკვლოდ დაკარგული ოჯახები ყველანაირად ვცდილობთ, რომ აღნიშნოთ უგზო-უკვლოდ დაკარგულთა დღეც და ყველანაირად ვცდილობთ, რომ ჩვენ ეს დღეები და ეს ისინი ყველანაირად აღნიშნოთ.